Maier Cheulishvili, hospitalidan kvav sajdil aghsrulebis daceseblebashi gadaiqvanes man kurnalobaze uari tavad ganetxada. Centpointis sakmeze protsesis chatarebis adgildebareobis shesakheb ki mosamartle gadatsqotilebas 12 ianuars gamoatsxadebs. Sqomis erti tvit gadadebastan dakavshirebit datsvis kvaris shuamdgomloba ar dakmaqopilda. Advokati itkhovda rom protsesebi Maier Cheulishvilis dastrebis garashe ar gamartuliqo, radgan Cheulishvilis surda mozmeebis dakitqvashi monatsileoba miego. Maya Cheulishvili shuamdgoloba erti tvit protsesis gadadebis taobaze ar dakmaqopilda, magram sasamartlom tavisi initsiativit ori dghit gadado sasamartlo protsesi, ratsa gairkves Maya Cheulishvili sad imqopeba, sad gadaiqvaren Maya Cheulishvilis sva samedicino datsesebulebashi tsikheshi moxteba misi dabruneba tu isev darcheba klinikashi. Dghes gajiqerda akhali informatsia, rom Maya Cheulishvilis saertot uari ganatskhada qola nerkurnalobaze. Saubrit klinikis khelmsghanelis Freedom Todos, romelmat ganatskhada rom Maya Cheulishvilis uari ganatskhada სამედიცინო პროცედურების მონაცემებაზე და სამედიცინო დაწესებულების მიერ მიღებული გადაწყვეტილება მისი საჯარასრულობის დაწესებულების დაბრუნების თაობაზე. ბრალდებულებს კიდევ ერთხელ განაცხადეს, რომ დასვის ხარისხიდან ისევ როგორც ბრალდებულების მხრიდან ფაქტს ადგილი რომ ბრალდებული თავს არ იდევს სასამართლოში გამოცხადებას, ამ ინსტიტუტის პროცესის გაჭიანურება შესაბამისად ჩვენ რა თქმა უნდა დავახდინოთ ჩვენ გულობა, რომ სასამართლო პროცესი შანიშნული იყო 12 იანვარს.